მომშვიდობის 17 საათი 21 წუთი სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას ვინც ახლა უსმენს არ დაიდარდოს ვინც უსმენს და ვინც გვიყურებს იმიტომ რომ ჩვენ ვართ ესე იგი ყველგან სადაც საქართველოა სადაც ინტერნეტია და ასევე შეგიძლიათ გარდა იმისა რომ გვისმინოთ შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო ასევე გვიყუროთ ახლა მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები რიგით პირველი სტუმრები ასე ვიტყოდი მე ყველასათვის საყვარელი ლევან წვერავა, ერეკლე დიდია, ქეთი ჩხაიძე და ნინიკო კახაძე. ხომ ასეა? მოგესალმებით, მოკლედ პროექტი ერეკლეონი საინტერესო სიახლეებით, ასე ვიტყოდი მე, გვესტუმრა. ორი ახალი სიმღერა გაჟღერდება, ახლებური ვერსია ასე შეიძლება ითქვას ჩვენი გადაცემის ფარგლებში და რაც თავადაც ჩვენ ვისაუბრებთ აი ამ საინტერესო სიახლეზე, იმიტომ რომ გამრავლდით მე როგორც ვიცი, ხო? ამ პროექტში ჩვენ მქონდა ერთ-ერთ გადაცემაში ამ თემაზე საუბარი და მოკლედ ჯერ საღამო მშვიდობის მადლობა ჩვენთან მოგწანებისთვის. ესე იგი, მოგესალმები თაკო, დიდი სიყვარულით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ადგილი ხო ის ჩვენთვის ძალიან მეგობრული და ძალიან ნაცნობია პირველ რიგში. დიდი მადლობა შენ ესეთი წარდგენისთვის. და როგორც ისე როგორ შეიძლებაოდა რომ ჩვენი სიახლეები არ მოსულიყო აქ და ჩვენ არ გვეთანამშრომლა ამ კუთხით, ასე რომ რეალურად ეს ის ეტაპია, როდესაც ერეკლეონი ამ ახალ ეტაპზე, რომელიც დაანონსებული ქონდა სხვადასხვა ისე, იმიტომ რომ მოვისმინეთ ხო, ნათქვამი ქონდა მე და ერეკლეს, რომ აუცილებლად ერეკლეონი გაშლის ფრთებს და გახდება ბენდი. და ჩვენ სიტყვასაც რა თქმა უნდა ვასრულებთ ეს ქუთაისური სიტყვა. მე ძალიან მიხარია ზოგადად ერეკლე დიდიას წარმატებები და ნიჭერი ადამიანი ვწადებით და ფიქრობ რომ მართლაც ნებისმიერი ის პროექტი რომელსაც თქვენ მოგიდებთ ხელს არის წარმატებული არის სასიამოვნოდ მოსასმენი და მეც მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ თქვენთან ყოფნა და გაიხარეთ მადლობა ესეთი კარგი წარდგენისთვის სიმართლე ვთქვი ახლა სხვა არაფერი კარგიც გაშალა ფრთები ერეკლეონმა და რა სახით გაშალა ეს ფრთები რა სიახლეებს პირდება მსმენელს იმიტომ რომ ცალ-ცალკე ესე იგი მსმენელი მაყურებელი გიცნობთ როგორც ერეკლე დიდია ლევან წვერავა თავისი დუეტი ლეონით ცალკე ჯგუფშიც წარმოდგენილი თქვენი პროექტიდან უკვე მოვისმინეთ კიდეც სიმღერა მაგრამ როგორც ხვდები ახლა უკვე უფრო საინტერესო პროექტებზე არის საუბარი ხო იქიდან გამომდინარე თუნდაც რომ უფრო მეტნი იქნებით უფრო გალამაზდა კიდეც ასე ვიტყოდი მე შესაბამისად ალბათ ქალბატონებიც იმიტომ დაიმატეთ პროექტში და აი უფრო რომ გავშალოთ ეს თემა და უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელს ხო, ესე იგი, მე რაღაცა ესე ვთვლი, რომ რაღაცა მეტი ლაპარაკი ალბათ მე მომიწევს მაინც დღეს, მაგრამ აუცილებლად გოგონები ჩაერთვებიან და რა თქმა უნდა ერეკლეც. ესე იგი, რა ხდება ამ შემთხვევაში? პირველ რიგში მინდა წარმოადგინო არის ჩვეულებრივი უნიჭიერესი მუსიკოსები და არა მარტო, იმიტომ რომ ქეთი ჩხაიძე პოეტია პლუს ამას, ძალიან კარგ ლექსებს წერს, რომელიც ჩვენთვის პირადად ჩვენთვის ჯგუფში არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს საზრუნავი ფაქტურად მოკლებულია. სხვათაშორის მინდა ისიც აღნიშნო, რომ ქეთი არის ლეონიში რამოდენიმე ჰიტის ტექსტის ავტორი. ბოლო პერიოდში რაც ჩაიწერა და ყველაზე მთავარი თაკო რა არის? ანუ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ყველას ოცნება ალბათ არის ბენდი. ყველა მუსიკოსის, ვისაც მუსიკა უყვარს, თუმცა ცოტა ძვირისია. ხო, ვისაც მუსიკა უყვარს, ვისაც უყვარს აი ეს სფერო, ოცნება არის ბენდი. ჩვენ შემთხვევაში გარეთაც ლაპარაკობდი კოლეგებთან, წეგან არის ის პლუსი, რომ ჩვენი საკუთარი ამ წარმატებისკენ სვლის ერთ-ერთი ყველაზე წინგადადგმული ნაბიჯი იმისა, რომ ყარად გვეთქვა, რომ მოდი ბენდი გავაკეთოთ, არის ჩვენი ხმისჩამწერი სტუდია, რომელიც არის ძალიან კარგი ფუფუნება, იმიტომ რომ ბენდი ერთია გინდოდეს, მეორეა გაჟღერება. და ჩვენი ყველა სიმღერა, როგორც ლეონის შემთხვევაში ხდებოდა, ჩვენი ყველა სიმღერა გაჟღერდება სინგლის სახით ავტომატურად და არ გვექნება იმის პრობლემა, რომ შემოვიდეს ახალ-ახალი სიმღერები თითქმის ყოველ თვეში. ვამბობ იმასაც, რომ გავანებიბდეთ აუცილებლად ჩვენს მენელს. ეს საკმაოდ დიდი ფუფუნება. ხო, საკმაოდ დიდი ფუფუნება და წინგადადგმული ნაბიჯია ჩვენთვის. ანუ მოტივაცია მთავარი, ხა ჩემს და ერეკლეზე არ ვსაუბრო, მოტივაცია გოგონებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეპერტუარი დაგიგროვდებათ თქვენს, რა თქმა უნდა, თქვენს და ჩვენს გულშემატკივარს და. ესე იგი, საკმაოდ დიდი
კასტინგი იქნებოდა, თუნდაც ახლა ქეთიზე აღნიშნე, რომ უკვე თანამშრომლობდი, მაგრამ ნინიკო შემთხვევაში როგორ მოხდა, როგორ გაუმართლა ის, რომ აი ერთ-ერთი ქალბატონი სწორედაც რომ ამ პროექტში იქნება ეს ნინიკო? ნინიკოსთან დაკავშირებით ახლა შარშან ჩავწერეთ ერთი სიმღერა, ჩემთან ბათუმიდან არის, ჩაიწერა ჩემთან სტუდიაში და იქიდან წამოვიდა. ეხა მე ძალიან კარგი მომღერალია, ძალიან კარგი შემსრულებელია და აი იქიდან მე მედალევანი განვიხილეთ ეს თემა და რა ვიცი, ერთად მე უთხარით ნინიკოსას და სასიამოვნოდ მიიღო და დავთანხმდა ამ პროექტში. და ეხლა როგორ მოხდება ყველანი, ანუ ქუთაისში შეიკრიბებით ხოლმე? ქუთაი ხო, ეს არის მთელი საქართველო, გავაერთიანეთ. თქვა მინდა და მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ მთელი საქართველოა წარმოდგენილი ეხა თავისი კუთხეებით, თავისი ემოციებით, თავისი გრძნობებით და თავისი ყველაფრით. მე იმიტომ რომ ხო და მთავარი ის კარგად ახსენე თაკო, კასტინგის სახეც რა თქმა უნდა იდეაში გქონდა რეალურად ჩვენ, მაგრამ არ დაგჭირდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტულად და ამ ორ ადამიანზე ერთობლივად აზრშიც ვიყავით, ხვდები რომ რაღაც წარმოდგენაში გქონდა და ჩემი და ერეკლეს აზრები დაემთხვა ერთმანეთს. პირდაპირ ვიტყვი რომ გაუმართლად ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან კარგ გუნჩი მოხდნენ, ძალიან შრომის მოყარე გუნჩი მოხდნენ, ძალიან ნიჭიერი ადამიანების გუნჩი მოხდნენ და ძალიან მოტივირებული ადამიანების გუნჩი მოხდნენ. გილოცავთ ჩემო მეგობრებო, აქაც გილოცავთ თელი საქართველოს. შენი ემოცია ის, რომ აი თქვათ გადაწყდა ის, რომ ამ ნიჭიერ ადამიანებთან ერთად ითანამშრომლებდი და აი ესეც საინტერესო პროექტს წარუდგენს მენელს და უფრო მეტ თავისთავად პოპულარულობას მოიტანს ხომ ეს ყველაფერი? მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით თქვენს რადიო მსმენელს და მაყურებელს, მიესალმებით ჩემს საყვარელ ბათუმს, ვინც გვისმენს. რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდა რომ ამ ჯგუფში მოხვდი, იმიტომ რომ არიან არაჩვეულებრივი ადამიანები, ძალიან კარგი შემსრულებლები და აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება. ეს ჩემთვის იქნება კიდევ ერთი გამოწვევა დიდი იმისთვის, რომ უფრო მეტი და მეტი ვაკეთოთ. ძალიან კარგი, ბევრი წარმატებები და სხვა წევრებიც შეგვიძლია პრინციპში ჩვენი ეთერიდან მოვიკითხოთ ის ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად იქნებიან კონცერტებზე წარმოდგენილები? კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად. ეხა რა შეეხება სხვა წევრებს, დაკო ნახე როგორია, აუცილებლად გვეყოლება ინსტრუმენტალისტები, მაგრამ ეს ინსტრუმენტალისტები რაც საფუძვლიანად იქნება ჩვენ ჯგუფში, იქნება გიტარა და სოლო გიტარა და ბას გიტარა, არ გვეყოლება დრამერი პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ გვირჩევნია ელექტრონული ჟღერადობის დრამი გაჟღერდეს და უფრო დიჯეი შეითავსებს ამას და შეიძლება ეს დიჯეის ვარიანტი მე ვიყო და მე შევითავსო ამ ჯგუფში. ჯერჯერობით არის ეგრე. არა, ჯერჯერობით არის ეგრე და ჩანაფიქშიც რეალურად ჩვენ გვირჩევნია ეს ჟღერადობა. ხვდები, იმიტომ რომ მაინც სხვა ჟღერადობა, მაგრამ ის რო სცენას ავსებს კლავიშზე ერეკლე დიდია, ავსებს ბას გიტარა და ავსებს სოლო გიტარა, ეს ძალიან დიდია უკვე და ძალიან სუ სხვა კლასია რეალურად და მოვიკითხავთ ბიჭებს, ქუთაისელები არიან სხვათა შორის, დიდი სიყვარული, მოტივაცია. გაერთიანეთ მაგას. ასე რომ გავაერთიანეთ მთელი საქართველო. ხო, მაგრამ ჩდება კითხვა, ლევან წერავა როგორ მოახერხებს ამდენს? აი ეს საინტერესო პროექტი ერეკლეონი, ასევე დუეტი ლეონი, ნუ ალბათ რაბედი ეწევა სეიშენს, ეგეც საინტერესო და აი როგორ მოახერხებს შენ ამ ყველაფერს? ხო, მე პირადად მართლა მიჩდება ესეთი კითხვა. ძალიან ბევრს უჩდება სხვათა შორის ეგ კითხვა და ვახერხებ თაკო, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე დიდი დასვენება, ყველაზე დიდი განტვირთვა, ყველაზე დიდი რაც შეიძლება არსებობდეს არის ჩემი სტუდიაში მუშაობა. ანუ ჩემი დასვენება არის ეგ, ჩემი დასვენება არ არის ზღვაზე ჩავდე და დავისვენო. ყოველდღიურად სტუდიაში ვარ, ვაკეთებ, რა თქმა უნდა, ოჯახთანაც ვარ და ხო, ანუ მოვახერხებ აუცილებლად, იმიტომ რომ რაც შეეხება ჩემს ენერგიას, ჩემი და ერეკლეს ენერგიები რაღაცა კარგად გადაეკვეთა ერთმანეთს და კარგად შეთავსდა შრომის მხრივ, იმიტომ რომ ერეკლე აი recover ჩვენი session-ის ბოლო ალბომის თავარი მონაწილე იყო, იმიტომ რომ მთელი ალბომი ერეკლესთან გაკეთდა და აქედან წამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან შეთავსებათია ჩვენი იდეები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ლევანს რაც შეეხება მინდა მსმენელსაც მაყურებელსაც აღვნიშნო, კითხვებით წამოვიდა რომ აი ლეონი აღარ იქნება, ანუ ნინი და ლევანის თემა არ იქნება. ხო, რა თქმა უნდა, ლეონი არის სხვა პროექტი, ლეონი არის ოჯახური პროექტი, ლეონი არის ლევანი და ნინი თავისი იმ სტილისტიკით და მიმდინარეობით რაც იმ დუეტშია ჩადებული და რაც შეეხება ჩვენს
ჯგუფს, ჩვენს ბენდს, ერეკლეონის სახით იქნება ძირითადად თანამედროვე მუსიკა, არ დაკარგავს მელოდიურობის ხაზს და იქნება აქ ძველი სიმღერების გაცოცხლება, ასე ვთქვათ. თქვენს შემოქმედებაში, ან ოჯახურ დუეტს გულისხმობთ, ხო არის ძველი სიმღერები ისეთი, რომელიც აი გვახსოვდა და გაგვიხარდა ის, რომ რაღაცა განახლებულ ვერსიებს ვისმენთ და ამ შემთხვევაში ამ პროექტში რა იქნება წარმოდგენილი? რა თქმა უნდა, მაგასაც გეტყვი. ახალი რაც დაიწერება თქვენი პროექტისთვის თუ ისე ვთქვი? ახალიც იქნება, აუცილებლად იქნება ახალი, იმიტომ რომ ნუ მაგის გასაჭირიც არა გვაქვს. ერეკლე დიდიას ჰიტები ალბათ ყველა ვიცით, ახსოვს ძალიან საქართველოს. ძალიან ნიჭიერი ადამიანი, თუმცა როგორც ვატყობ, ძალიან მორიდებული და თამდაბალი, ხო? ახალი ჰიტები ნამდვილად იქნება, მაგრამ ეხა მოდი მინდა არ ჩამოვრჩეთ რაღაცა დღევანდელ ტენდენციას, რომელიც არის არა მარტო საქართველოსი, ანუ სოფლიო ტენდენცია. რა თქმა უნდა, ჩვენთანაც იქნება ქავერების გაკეთება, ხო? ქართული, რა თქმა უნდა, ქართულებს ძველებს გავაახლებთ ზოგს. იქნება უცხოური ჰიტების ქართული ტექსტის ვერსიები, ერთ-ერთი ვთქვა დღევანდელი სიმღერიდან არის ეს და ერთ-ერთი არის ზუსტად ძველი სიმღერის, ბატონი ჯემალ სეფიაშვილის ულამაზესი სიმღერა. ფოს მეგობარს მოგიკითხავ, დიდი სიყვარულით მოგიკითხავ. მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან უდიდეს კომპოზიტორი და ეხლა ამ ეტაპზე, ანუ რამდენი ხანია რაც უკვე თქვენი პროექტი აი მსგავსი სახით ამუშავდა, ასე ვთქვათ, და რამდენი სიმღერა გვაქვს მზად? მოდი ქეთის ვკითხოთ. დიდი ხანი არ არის, ფაქტიურად ამ ზაფხულში დაიწყო ყველაფერი. ამდენი ადამიანი ერთი პროექტის ირგვლივ გავერთიანდით და მინდა ვთქვა, რომ შრომას არ ვიშურებთ. შესაბამისად, შედეგმაც არ დააყოვნა და მოგვიგროვდა, მოდი ცოტა საიდუმლოდ დავტოვებ ჯერჯერობით ჩვენს რეპერტუარს, რაოდენობასაც და იცით რა მინდა ვთქვა? სადაც შრომა და უღალავი შრომა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ აი წეღან და უსვით შეკითხვა ლევას, ძალიან ბევრ ამას ითავსებს ეს ადამიანი, უნივერსალურია და ძალღონის არის შურებს და სადაც შრომა, იქ უკვე წარმატებაც არ აყოვნებს. გეთანხმები ნამდვილად. ეხლა მე მსურს გავაჟღეროთ ჩვენს ეთერში გული ჩემი იგივე ნაკადული, რომელიც ყველამ ვიცით და ვისაკუთრის იდეა? ის რომ ეს ყოფილიყო ფაქტიურად, ეს არის ამ პროექტის ერთ-ერთი. ლევანს გადავდივართ ლევანთან. ბატონო, გადავიდე ციტყვით ლევანთან, მეხუთე მიკროფონი. ლევანს ეკუთვნის გადავდივართ. ხო, ესე იგი, ანუ რა ხდება? ეხა მოდი. იდეა იყო ჩემი, იდეა იყო ლეონისთვის. პირდაპირ გეტყვით, ეხა მოდი. ოჯახური დუეტისთვის. ხო, ანუ იქ იყო რეალურად იდეა უნდა განხორციელებულიყო ლეონის შემთხვევაში, მაგრამ ლეონის შემთხვევაში და არის კიდე ბევრი სიმღერა, რომელიც უნდა განვახორციელოთ და სტილისტიკურად სადღაც ვიფიქრეთ, რომ მოუხდებოდა ერეკლეონსაც აუცილებლად გაალამაზებდა. ხო, ეს როგორ მოხდება? ისე ძალიან მაინტერესებს. ანუ პრინციპში არ დაგენანება, ხო, აქ იქნება თუ იქ იქნება? არა, დანანებით არ დამენანება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ჩემი ოჯახია და ორივე. ხო, ორივე ჩემი ოჯახი, სამივე ჩემი ოჯახი არც ისე. სამივე კი ბატონო. აი მიკროფონში. ერთი ადამიანის იდეა არ არის, ვთქვათ, ლეონზე შეიძლება იყოს ლევანი ძალიან ჩართული და ვთქვათ რაღაცა თავის გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაშიც არის რაღაცები განხილვები, ეხა უკვე ძალიან ბევრი ვარ და გოგონებით ჩართული არიან რეპერტუარში ყველაფერში, რა ვიცი, ერთობლივად ვიღებთ ყველაფერს ის არის. ესე იგი თავდაპირველად იგეგმებოდა, რომ დუეტ ლეონს შემოეთავაზებინა ეს ახლებური ვერსია ნაკადულის და შემდეგ გადაწყდა, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი სიმღერა იქნება. ერთ-ერთი სიმღერა, აი გოგონებთან ერთად პირველი ორი სიმღერა არის ეს, რომლის პრემიერაც და პრეზენტაცია დღეს იქნება. გოგონებთან ერთად არის პირველი ორი სიმღერა. ორივე სიმღერა ლეონისთვის იყო, პირდაპირ გეტყვით, ორივე სიმღერა ლეონისთვის იყო, მაგრამ სტილისტიკურად ნინი ხომ არ გაბრაზდა? არა, ნინი ძალიან ძუდი გულშემატკივარია. ჩვენი ეთერიდან საყვარელი ნინი. ისე ამაინტერესებს ლევა, მე ვიცი რომ საკუთხშირი სტუმარი ხარ ისრაელის, ძალიან ბევრი ღონისძიებები იყო ხოლმე აი ამ ბოლო პერიოდში დაგეგმილი და ალბათ კიდევ არის, ხო, უახლოეს პერიოდში და ეხლა როგორ მოხერხდება, ანუ გასვლით კონცერტებსაც ფიქრობთ თქვენი პროექტით? ჩვენ ფიქრობთ ყველაფერს. არის რაიმე დაგეგმილი, რაც შეგვიძლია რომ ეხლა აღვნიშნოთ? ყველა პერიოდში არა, დაგეგმილი რა შეიძლება ვთქვა, გასვლით პროექტებს რაც შეიძლება ჯერჯერობით, ანუ ფიქრობთ ყველაფერს კარგს, რაც შეიძლება მოხდეს რეალურად, წარმატებით. და ისე ზოგადად პროდიუსერი, ასე ვთქვა, პიარი ყველანი ერთად ხართ, ხო?
ორივე პროექტის. Ანუ ვინ გეგმავს ამ ყველაფერს? Არა, მაგასピン მე ვგეგმავ ყველაფერს რეალურად. მევანი არის თავი და თავი მაგას. ჩემზე ხო, ნუ რა, ამ შემთხვევაში არ გესმის თქვენი ხმა მიკროფონში თუ შეიძლება. ყველა ჩვენ ისე მუსიკალური ხარ. ფუნქციები გაქვთ გადანაწილებული, როგორც მივხვდი. არანჟირება იქნება, ასტრის გაკეთება შეიძლება რა, ჟანრობრივად ყველაფერი ერთობლივად წლება, მაგრამ ძირითადად მაინც სტუდიაში ხდება ძირითადად. ესე იგი, მე როგორც მივხვდი, ერეკლე საკმაოდ დატვირთული იქნება, იმიტომ რომ ამდენ პროექტს მოეჭიდა და შესაბამისად ეხა სხვების რიგი არის ალბათ სტუდიასთან და აი როგორ მოხდება ეს ამბავი? როდის ჩამოდიხარ, როდის ჩამოხვალ არის და როდის შემი რიგი ხო ალბათ. ხო და ისე როგორ მოახერხებ? ხა ლევანიზე ვისაუბრეთ, როგორ მოახერხებ სამივე პროექტში, რომ იდეალურად იყოს წარმოდგენილი დრო კონდეს ისო ყველაფერს თავი გაართოს და აი თქვენ შემთხვევაში, იმიტომ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი შემსრულებელი თანამშრომლობს. ისე რომ არ ვიცი ვართ ყველაფერს, ხა რო გითხარო გამებს ვათენი და თვითონ არ მიყვარს ეგ მის არა ქვია. რო არ ვათენებ და ისე ვასწრებ, რაღაც დრო ისე გვაქვს აკოპილი რომ ყველაფერს ვასწრებ რა. ყველაფერი კარგად გაწერილი. აკოპილი და გეტყვი ძირითადად ჩართული. ძირითადად ტვინის მართვა და ანუ საკვები არის რა თქმა უნდა ერეკლეონი და ლეონი ამ შემთხვევაში რაც არის. ანუ ერეკლედან, იმიტომ რომ თავარი мотиваციები ხო იცი რაღაცა რასაც აკეთებ და შენი რაც არის ამას მოყვება ბევრი ბევრი ძირითადად ჩემი ცხოვრება შეუნებო ძილევას რომ ტვინი მაქვს იქეთ რო ეხა სხვა რაღაცეებიც ხო მაქვს ნუ სხვასაც ვაკეთებ. ხო თავისთავად ეგ ვიგულისხმე. ხო ისე უნდა გაკეთეს კარგათა ხარისხიანად, მაგრამ რაღაცა ჩემი ეს ძალიან ახალ პროექტზე, ხა ძალიან არის ჩემი ტვინი ამ პროექტზე ძალიან ყველაფერი ხარისხია და კარგად გაკეთდეს ამას. ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად ამ პროექტის მონაწილე ბრძანდებით და მეგობრები გული არ დაწყდებათ ეხა თანამშრომლობთან. ნამდვილად, თავისთავად ეგ ლოგიკურიც არის, როცა ამ პროექტის მონაწილე ხართ ერთ-ერთი და ძირითადად. და თაკო, რაც შეეხება აი კარგი აი რა გეგმა რა არის, ანუ რეალურად ის რო ვთქვა, ანუ გასტროლი რაღაც გეგმა რეალურად მართლა ყველა ჩანაფიქში რეალურად ყველაფერი იქნება, რაც მოხერხდება ჩვენს ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, მაგრამ თავარი გეგმა არის ის, რომ ძალიან მალე დაგვიგროვდება ჩვენ საკონცერტო პროგრამა, იმიტომ რომ ჩვენ და ერეკლეს გაკეთებული ჰქონდა 6 სიმღერა, სადაც საავტორო ჰიტები იყო ერეკლეს შესული. ამ 6 სიმღერაში მოხდა გოგონების ვოკალების დადება ჩვეულებრივად და ამ წუთის მდგომარეობით გამზადე ორი სიმღერა კიდე მზადდება, გვაქვს 10 გამზადებული სიმღერა. დაახლოებით 5 სიმღერა გვაკლია. ხო, დაახლოებით 5 სიმღერა გვაკლია, რომელიც ძალიან მარე გაკეთდება ჩვენი სოლო კონცერტისთვის. აჰა, ძალიან კარგი. და მთავარი დანიშნულება, ალბათ ჩვენი და მთავარი მოძრაობა იქნება კონცერტები, რომელსაც ალბათ თავიდან საქართველოში დავიწყებთ და ძალიან ბევრგან მივიტანთ ამ ხმას. აი, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მე როგორც მივხვდი, სხვადასხვა კუთხეებში იქ და გამოდია ვინმე არ განაცხადებს. და ალბათ პიკი იქნება ზაფხული, იმიტომ რომ ჩემი იდეა არის, რომ ზაფხულში ერეკლეონი კონცერტები ჟღერდეს ყველგან და დარწმუნებული ვარ ეგრე იქნება. ბევრი წარმატებები მინდა გისურვოთ. ეს რაც არის ჩემთვის, ეს იქნება ლაივი და ყველა. ხო, აბა რა, ეგ ყოველთვის საინტერესოა, კი ბატონო. ოცნება იყო მართლა, რომ ესე ყოფილიყო და ესე გაკეთებულიყო და მე მგონი ხდება და ახდება ეს ოცნება. აბა რა, აუცილებლად ახდება. და მე მინდა ეხლა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, რაღაცა პატარა მონაკვეთი ლაივში თუ შეგვიძლია რომელიმე სიმღერის წარმოვადგინოთ, გავახაროთ ჩვენი რადიო მსმენელები. კი ბატონო, გავაჟღეროთ და შემდეგ უკვე დავაპრემიერე. დავისყოთ აქედან. მომეფერე მხოლოდ ერთხელ, მინდა ისევ გამიღიმო. დავნებიან სიჩუმეში, ოსებები ავიხდინო. მომეფერე გამათფე, იარები დამიამე, უშენობა ძელია. Momepere, momepere, minda isev gamirimo, davne bia si chumeshi, od sebe bila vichtino. Momepere gamatbe, iare vidam niame, usheno baznelia. აი სიმღერა ყოფილა, რომელსაც ახლა მოვისმენთ. კარგი, თავა გვითხარით ახლა ამ სიმღერაზე. მომეფერე. ერთ სიტყვი და მინდა რომ გოგონება ელაპარაკონ ძალიან ბევრი. და კი ბატონო. ერთ სიტყვი იმას, რომ
მე ვთვლი რომ ძალიან კარგი სიმღერაა და გოგონებთან ერთად ძალიან ეს მისამღერი ხო იყო როგორც მივხვდი ხო მისამღერი იყო და ძალიან ისეთია რა ადვილად დასამახსოვრებელი და ჟანრობრივად სხვა სტილი შესულა მაინც სხვა ანუ კარგი მელოდია ნახე რა მოხდა ნახე რა მოხდა სტილისტიკურად რეალურად ეს არის ერთ-ერთი უცხოური ლათინური მუსიკის ქართული ვერსია რომელიც არის ულამაზესი მელოდია ისიც ორიგინალი ულამაზესი მელოდია და ჩვენ სტილისტიკა შეუცვლელი ცოტა თანამედროვე ელემენტები შევიყვანეთ ცოტა რითმიკა გაუკეთეთ და გამოვიდა არანორმალურად მაგარი ვერსია იმიტომ რომ ალბათ ჩვენი ერთ-ერთი გამოვიყენებ ამ სიტყვას ერთ-ერთი თავარი ფიშკა და სავიზიტო ბარათი იქნება სწორედ ამიტომაც ვაპრემიერებთ ეხლა ამ სიმღერას სანამ დაგემშვიდობთ ზუსტად ვიცი რომ ძალიან აიტაცებს როგორც ტექსტუალურადაც აღნიშნავ იმას რომ კეთის ტექსტია როგორც და ტექსტუალურადაც ისე მელოდიურად არის ძალიან მაგარი გააგზელებთ გოგონებო თქვენს გითხარით ერეკლე შენ სანამ დაგემშვიდობებოდეთ ორი ოდე სიტყვა აი ამ ახალ სიმღერაზე და აი ამ ახალ პროექტზე რომლითაც თქვენ წარდგებით მაყურებლის წინაშე და იმ პროექტზე რომელზეც დღეს აი ამდენი ვისაუბრეთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში მოლოდინი მე ადრეც გავაჟღერე ასეთი რაღაც რომ ძალიან ბანალური და შაბლონური იქნება თქვა რომ ძალიან დიდ პოპულარობას რაღაც წარმატებას პირველობას ველოდებით და ამას უმიზნებთ ნუ ეხა რატომაც არა ძალიან როცა იცი არა ჯანსაღი კონკურენცია სრულიად ჯანსაღი ამბიცია იქნება მაგრამ მაინც ეს ყველაფერი ანუ ამის ფუნდამენტი იქნება სმენელის სიყვარული და ამას ყოველთვის სიყვარულია ჩვენ ამაზე ვართ ორიენტირებული რომ სმენელს უყვარდეთ რასაც შეფავაზებთ ეს ძალიან შეიყვარო და ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წარმატებას პირდაპირ განაპირობებს კი. გეთახმები. კონკურენცია კარგიც არის, მაგრამ პირველ რიგში ალბათ ყველა ხელოვანი ადამიანისთვის უნდა იყოს, ნუ ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე ესე, მაგრამ ხალხის სიყვარული. ნინიკორას გვეტყვის ამ პროექტთან დაკავშირებით კიდევ ორი ოდე სიტყვით, შემდეგ სიტყვით ერეკლესთანაც გადავიდეთ, სანამ დაგემშვიდობებოდეთ. მეც კეთის თავე თანხმები ამ შემთხვევაში რომ თავი არის მაყურებლის ყურამდე ეს ყველაფერი მივიდეს იმ სიყვარულით მართლაც აი როგორც ჩვენ დებთ თქვენ სიყვარულს ამ სიმღერაში იმიტომ რომ ანუ გავიმეორებ იმას რომ მანძილი ძალიან დიდია და თითქმის ყველა სხვადასხვა ქალაქიდან დავდივართ ჩასაწერად ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ ამ ყველაფერში და რომ არა სიმღერის და მუსიკის დიდი სიყვარული ეს ყველაფერი არ გამოვიდოდა მაგრამ მის იმედით რომ მაყურებლამდე მივა ის სიყვარული რაც დევს ამ სიმღერებში და რაც არის ჩადებული ვცდილობთ რომ გავაკეთოთ და რა თქმა უნდა მაყურებელს თუ მოეწონება ეს ყველაფერი ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი იქნება ჩვენთვის აბა რა თუმცა მოტივაცია გვაქვს ძალიან დიდი რომ ყველაფერი იყოს და ყველაფერი კარგად იქნება. დავამატეთ, ლევანს აქვს ის ხედვა. ანუ ზოგადად ლევანი ძალიან უყვარს მაყურებელს და იმდენად უყვარს, რომ მისი წამოწყებული ნებისმიერი პროექტი ჩემი აზრით უდაო წარმატებული იქნება, იმიტომ რომ ძალიან წრფელია, ნამდვილია. და რაც ნამდვილია, იმას ყოველთვის გულწრფელობა არის თავარი. კი ბატონო, ერეკლე, რას გვეტყვი? ქუთაისი მოიკითხე მაშინ დიდი სიყვარულით. აუ დიდი სიყვარულით. ქალაქი რომელიც გაერთიანო მთელი საქართველოს და ძალიან ბევრი ისენი მელოდებიან მართლა მოვიკითხავ ყველა ხუთაის შე მეგობრებს და რავის მთელი ენერგია ვდებ ამ პროექტში რომ ძალიან გაამართლოს და ვით არწმუნებული ვარო სტუდია ჩათვალე რომ არის ერეკლეონ ესე აწერია გარეთან ერეკლეონით ყველაფერი ჩადებულია რა ვიცი და ლევან ბოლოს რა მაინტერესებს მართლა დუეტ ლეონს რაც შეეხება რამოდენიმე სიმღერაზე რომელიც დაპრემიერდა გაჰიტდა ეგრევე მოყვა ამა თუ იმ სიმღერას ვიდეო რგოლი და თქვენ შემთხვევაში როგორ იქნება ან იქნება დაგეგმილი გაქვთ თუნდაც ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება რომელსაც ახლა დაპრემიერებთ ნახე როგორი ანუ ინფორმაცია ყველა აუცილებლად გავყვებით როდესაც კონკრეტულ ტელევიზიებთან გვაქვს კარგი ურთიერთობები სადაც ხელი ხელს ბანს და ორივე ერთად საქმეს აკეთებს როგორც ჩვენ შემთხვევაში ასევე ტელევიზიის შემთხვევაში ამ სიმღერაზე ერთ-ერთი გადაცემაში სრული გადაცემა მოგვეძღდა ჩვენ ანუ ერეკლეონს და იქ გაჟღერდა ვიდეო ვერსიები უკვე დაიდება ერთ-ერთი გადაცემიდან და გაჟღერდება და რაც შეეხება კონკრეტულ სიმღერებს იმიტომ ჩვენ ხო ვამბობთ ანუ რეალურად წარმატების ერთ-ერთი მთავარი გზა არის მაყურებელს რაც შეიძლება
მალმალე შეესთავაზო ჩვენი ხედვა არის ეს. ახლა იმიტომ რომ ლეონიში წარმატების ერთ-ერთი გზამკვლევი იყო ზუსტად ის, რომ ძალიან მალმალე სწორი. აი, რამდენად ხშირად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი შენი გაცნობით? მე ვამბობ, რომ თვეში ერთხელ ერეკლეონს აუცილებლად ექნება ახალი ჰიტი. ახალი სინგლი თვეში ერთხელ აუცილებლად დაიდება. Ну თავიდან არა, თავიდან ერთი იქნება ყველა ვარიანტში, თავიდან ერთი იქნება აუცილებლად, თავიდან ერთი იქნება. ამ შემთხვევაში ორი გამოდის ერთად. ეხა ამ პირველ ეხა დღეს ყველანი ეხა მთელი საქართველოს აქ შეიკრიბეთ და თავისთავად კარგიც არის. ამ შემთხვევაში ორი იქნება, მაგრამ ერთი მინიმუმ ერთი აუცილებლად იქნება. ანუ ეს მოლოდინი ყველა ყოველთვის ექნება რა თქმა უნდა ჩვენს მენელს და ჩვენგან მაქსიმალურად ის ემოცია, რასაც ქვია კარგი ლამაზი გემრიელი მელოდიური თანამედროვე პლუს დავამატებ, იმიტომ რომ ჩვენი ჯგუფი, ანუ ბენდი ერეკლეონი ძირითადად მიმართულება იქნება დისკო ფანკის მიმართულებით, ოღონ მელოდიური ხედით, რა თქმა უნდა, მელოდიურ ხაზს ნამდვილად არ დავკარგავთ. და რა და იქნება მილიონობით ნახვა. ჩვენ ვიცნობ, ჩვენო მეგობრებო, აქავარ ძალიან ბევრი მილიონი ნახვა იქნება დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე. დიდი მადლობა ჩვენ თამამზანებისთვის, ბევრი წარმატებები მინდა გესურვა და ბევრი წარმატება მინდა ორივე სიმღერას უსურვა და განსაკუთრებით აი ამ სიმღერას. მომეფერე. მომეფერე. პროექტი ერეკლეონი, მადლობა ჩვენ სტუმრებს, სარეკლამო გოლის დასრულებისთანავე გავაგზავნებთ ჩვენს გადაცემას მორიგ სტუმართან ერთად.